მოგესალმებით, მე ვარ ქეთო, ფუდბლოგერი. დღეს მომზადებთ მარტივ და სადღესასწაულო კერძს. ეს იქნება ფენოვანი ცომის რულეტი ქათმის გულგვიძლის შიგთავსით, რთველისის ქვევრის ღუნოსთან ერთად. დავიწყოთ მისი მომზადება. Რულეტიც გამოცხვა. ზოგადად რა ღვინითაც ვამზადებთ კერძს, იმავე ღვინოს მივირთმევთ. ამიტომ მე დღეს ჩემს გემრიელ კერძთან ერთად დავაგემოვნებ რთველისის ქვევრის ღვინოს, ხიხვი, რომელსაც საოცარი არომატი აქვს.